უხვი ნალექის შედეგად ქუთაისში რამდენიმე ქუჩა დაიტბორა. ფოთის, განჯისა და წერეთლის ქუჩებზე წყალი საცხოვრებელი სახლის სარდაფებსა და პირველ სართულებზე შევიდა. დაიტბორა როგორც სამანქანო გზები, ასევე მოსახლეობის ეზოები. სტიქიის ადგილზე მთელი ღამის განმავლობაში იმყოფებოდა ქუთაისის მერის მოვალეობის შემსრულებელი დავით ერემეიშვილი. სალიკვიდაციო სამუშაოები ამდრომდე გრძელდება. ადგილზე მუშაობენ ასევე საპატრულო და სამაშველო ეკიპაჟები, ასევე სპეციალური სერვისებისა და მერიის კეთილმოწყობის სამსახურის ბრიგადები. ხელი ღამის განმავლობაში უხვი ნალექის მოსვლის გამო პრობლემები შეგვექმნა რამოდენიმე ქუჩაზე. განსაკუთრებით პრობლემა დადგა ფოთის ქუჩაზე, განჯის ქუჩაზე და სოფელ რიონთან პრობლემა დამდგარი. ღამის განმავლობაში უკვე სადღაც 4-5 საათის შემდეგ სამაშველო სამსახური, ჩვენი ტექნიკური სამსახურები მუშაობენ იმისათვის, რომ ეს პრობლემები, რაც მოსახლეობა შექმნა, დროულად იქნას აღმოფხვნილი. გზის ნაწილი გაწმენდილი არის, მოძრაობა აღდგენილია. ეხლაც ხედავთ, რომ ნალექი ისეთ მომატებული არის და ნახოთ კიდე რა შედეგი მოხდა ეს განმავლობაში.